2021 წლის ტოპ 5 განცხადების გამოვლენა ერთი სიტყვით რომ აგიხსნათ, შრომატევადი საქმე გამოდგა. მეხუთე ადგილი. ლადო კახაძემ მთელი წლის განმავლობაში არაერთი შედევრი შემოგთავაზა, მაგრამ ფორმის პიკზე წლის ბოლოს გავიდა. და 29 დეკემბერს შედევრი დადო. ლადო კახაძე მიმართავს პარლამენტის ახალ თავმჯდომარეს. ჩემო შალვა. ჩემო ძვირფასო ადამიანო. განათლებულო. ჭკვიანო. დახვეწილო. მართალო. წრფელო. და მოაზროვნე. მოფიქრალო ხვალინდელ დღეზე. გისურვებ წარმატებულ სვლას. ამ განცხადების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შალვა პაპუაშვილი გახდა ის იშვიათი ქართველი, ვინც სიცოცხლეშივე დავაფასებდა. ანუ მორჩა. როგორც კულინარიულ შოუებში იტყოდნენ ხოლმე, კერძი შედგა. შალვა დააფასეს, თუმცა რაღაცებს მე მაინც დავამატებდი. წარმტაცო. ლაშქარ მრავალო. ჯიგარო. ჯიგარო ყველაფერს უხდება. იმის გარდა როცა გირაკებენ და გეუბნებიან, როგორ ახარ ჯიგარო? ეგარასტორებს. მეოთხე ადგილი. ეკატერინე ტიკარაძე. შევძელით და გადავტეხეთ ანტივაქსერული კამპანია. ადამიანი, რომელმაც საკუთარი თავიც კი ვერ დაარწმუნა, რომ მეორე დაცრილიყო. მართა ეხლა. მესმის ადამიანი. ვერ შეძლო რა. ოკეი. ამბობს, რომ გადატეხეს ანტივაქსერული კამპანია. კი არ გადატეხეთ, ააყვავეთ, აღორძინეთ. რაც ანტივაქსერულ კამპანიას გაუკეთეთ, ნებისმიერი სფეროსთვის იგივე რო გექნათ, აი მაგაში მეორეები ვიქნებოდით ევროპაში. ფინეთს ვერ ვაჯობებდით. მესამე ადგილი. მესამე ადგილზე გავიდა სამი მუშკეტერი, სამივე. თენგიზ ცერცვაძე, ჩვენი სისტემა ისრაელზე უკეთ მუშაობს. პატა იმნაძე, მინისტრობის კანდიდატებზე. მოწონებით არ არის, მოწონებით ანჯელინა ჯოლი მომწონს. ამირან გამყრელიძე, ვაქცინაცია წარუმატებელი არ არის, უბრალოდ წარმატებული არ არის. პანდემია რომ მორჩება, ესენი ყველაზე ძალიან მოგვენატრებიან ხოლმე. მეორე ადგილი, დავით ზილფიმიანი. უფრო უპრიანი ხო არ არის? ესე რომ იწყება წეანება უკვე საინტერესოა. იმიტომ რომ მართლა, იქნებ მართლა უპრიანია რა, გაინტერესებს. გაინტერესებს ადამიანს. მოკლედ, დავით ზილფიმიანი აცხადებს. უფრო უპრიანი ხო არ არის, რომ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო იწოდებოდეს საქართველოს მეცნიერებისა და განათლების სამინისტრო? მოუსმინეთ ამას ვინმე? შეცვალა? არ გინდა თქვენ ბიძია კაი ქვეყანაში ცხოვრობს? პირველი ადგილი, ირაკლი კობახიძე. ყველაფერთან დაკავშირებით მართლები ვართ. ხო გაინტერესებთ, რაზე თქვა ეს ირაკლი? ხო და რატო? რა მნიშვნელობა აქვს? ყველაფერში მართლები? თქვენ რაში ხართ მტყუანი? ჩვენ ყველაფერში მართლები ვართ.